عليه وكان يخروت لي بها الشيء مثل ايا فمش فعله كامر جو بنانك مش هنتقري لي ميويغه نانوكا شو سيزونيس بولوس تكوين نخلت زغابارس ყველაზე დაუჯერებელი ოცნება ამ გადაცემაში სრულდება. გამარჯვებული უნდა დავბრუნდე დავიფიცე არ არსებობს. ხოლმე მხოლოდ სიზმრებში ხდება ეს და სხვაგან არსად. ოცნებები სრულდება აქ. 5 აგვისტო. სეზონის დახურვა.